Senhora, aí desafiou o saco. Dois postos, ele tá todo. Rai, mi trovo, mi trovo. Ჩვენ უნდა გასკიჭვა იქ. Შუმ მიღირო თქვენ ბორვი ბორული და გიგოთ გადგა. იგი მე უნდა შუმა. უბრალოდ დღეს არ მომიხვედი. შეწავლეთ ღონისძიებები დაიწყო სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონში, ასევე იმერეთსა და გურიის რეგიონში. მუნიციპალიტეტებში გადანაწილებული უკვე საკმარისი რაოდენობა ტექნიკა, 151-ზე მეტი ტექნიკა არის. გამომდინარე აქედან მონიტორინგის საფუძველზე ჩვენ ვიღებთ ინფორმაციას, თუ რომელ სოფელში შევიდეთ. დღეიდან დაწყებულია აბაშის, სენაკის, ხონის, ხობის, ზუგდიდის და ლანჩხუთის ტერიტორიებზე. ასევე ხვანდელ დღესთან დაკავშირებით უნდა გითხრათ, რომ უკვე დაგეგმილია რომელ სოფლებში შევალთ. ჩვენ გავაგრძელებთ ინტენსიურად მუშაობას. მოსახლეობა იმედია, რომ ეს ფაროსანა შეიძლება მიდინარე წელს სრულებით არ ვერ გავანადგუროთ, მაგრამ ვიჭრია, რომ 2-3 წელიწადში მთავრობა და დიდი და პატარა ყველა ერთად როცა დავირაზნებით, შედეგი აუცილებლად იქნება დადებითი. კი, გამოსდეს სახლებში არის ზევით. ჯერჯერობით ნაკვეთებზე არ ჩანს? ნაკვეთებზე არ ჩანს, ცოტა-ცოტათი. ალბეთ სიცივეა და არ გამოდიან ჯერ.